Amgerat cadrebism, suave deficitze agrosector și al paragnen. Probleme bidres dargobrivma asociație ma parlamenti, tematuri moculevis pargleb și gajgeres. Rogor smerzevete asociație și amboben matterg și mtavari problema agronome bisede veterinarebis deficitia. Problema gansa cotrebitim suavetki regionem și gaz. Asociație este armadgenle bi amboben rom pandemii și de gartul da mușahelis modziebat. Rizgamot dargim nișnolovani gamotsoe bisina și ahmocinda. Ჩვენ ეს პრობლემები ქონდა დარგში, მაგრამ დღესდღეობით უფრო გართულდა, ამას დაემატა მუშახელიც. Თუმცა ძირითადი პრობლემა ჩვენ მაინც სპეციალისტებთან დავდივართ, რადგან ამ მიმართულებით დადის სპეციალისტებამდე, იმიტომ რომ აგრონომიული მიმართულება არის პრობლემა, ვეტერინარია, კვების ტექნოლოგი, ანუ ზოოტექნიკი და ეს მიმართულებები ქმნის გარკვეულ პრობლემებს, იმიტომ რომ კიცდილობთ დარგში დავიმატოთ ნელ-ნელ ადამიანები, რომლებიც მოტივირებული იქნებიან და შევასწავლოთ, იცით რომ არის სხვადასხვა პროგრამები, საზღვარგარეთაც გადამზადება, თვითონ სპეციალისტების შეძლების დაგვარად მოკლევადით, მაგრამ ჩამოყავს საქართველოში, თუმცა აღარ არის საკმარისი. Მეთხილეთა ასოციაციაში ამბობენ, რომ კადრების დეფიციტი განსაკუთრებით თვალსაჩინო მოსავლის აღების პროცესში გახდა, რის გამოც მცირე ფართობების მქონე მეწარმეებს მოსავლის აღება მუშახელის გარეშე თავად მოუწიათ, თუმცა მისი თქმით ამხრივ ბიზნესმა ხარჯის დაზოგვა მაინც შეძლო. Როდესაც მოსავალი განსაკუთრებულად ბევრია, მოლოდინიც და უკვე რასაც დავინახავთ მოსავლის აღების პროცესში და აი იმ დროისათვის არის პრობლემა უშახელის, თუმცა მაგალითად ძალიან ბევრმა მცირე ფერმერმა მეწარმემ, რომელსაც 1 ჰექტარზე 1 ტონა, ტონა ნახევარი მოსავალი აქვს, მას უმრავლესობა, მოდი ასე ვთქვა, თვითონ დაიწყო მუშაობა და მოსავლის აღება. Და მაინც სად არის გამოსავალი? Დარგობრივი ასოციაციების წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ ამის რამდენიმე გზა არსებობს. Ერთ-ერთი კი უმაღლეს სასწავლებლებში შესაბამისი პროფესიების, როგორც თეორიული, ისე პრაქტიკული ნაწილის სწავლების გაძლიერება, რაშიც მერძევეთა ასოციაცია სახელმწიფოს როლსაც ხედავს. Პირველ რიგში უნდა აღვმაღლოთ ცოდნა, განათლება უნდა შევიტანოთ ბევრი უნივერსიტეტში და ინსტიტუტში, რომ დაინტერესება იყოს და შემდგომში ამ სტუდენტების რეალიზება მოხდეს ბიზნესში, რისი მოტივაციაც ნამდვილად გაუჩნდებათ, იმიტომ რომ არის ძალიან მოთხოვნადი სპეციალობები, რაც ჩამოთვალეთ და ეს სპეციალობები მათთვისაც იქნება აუცილებლად კარგი ანაზღაურებით, საშუალო ანაზღაურება შემიძლია დავასახელო ნორმალური საშუალო ვეტერინარის ანაზღაურება 3000-დან მინიმუმ 5000 ლარამდე იმე მერყეობს დღესდღეობით. ეს ადამიანები შეიძლება თავიდან ვერ დასაქმდნენ, მაგრამ ყველამ ნელ-ნელა უნდა ჩაობათ ეს ადამიანები, რომლებიც შემდგომში მიიღებენ უკვე პრაქტიკულ გამოცდილებას და აუცილებლად მაღალ ანაზღაურებადი არის ეს პროფესიები, რაც ჩამოთვლეთ. Კიდევ ერთი პრობლემური საკითხი, რომელიც განათლების სისტემას უკავშირდება, ისეთი პროფესიებია, რომლის შესწავლაც დღეს ბაზარზე შეუძლებელია. Არადა კერძო სექტორის თქმით, ამ პროფესიებზე მოთხოვნა ყოველდღიურად მზარდია. Აუცილებლად უნდა აღინიშნოს ის, რომ ჩვენს ქვეყანაში არის ისეთი პროფესიები, რომლებიც საერთოდ არც კი ისწავლება, თუმცა აუცილებელი არის იმისთვის, რომ ამ შემთხვევაში მაგალითად ბაღები მართოთ. Მაგალითად ერთ-ერთი უნივერსალური ასეთი პროფესია არის აგროინჟინერი, რომელიც აუცილებლად ჭირდება ნებისმიერ ბაღს. გულისხმობ იმას, რომ დაუშვათ ის არწყავის მიმართულება, ირიგაციის მიმართულება, თუ აი წყლის მენეჯმენტის მიმართულება, რომელზეც სწავლაც დღეს შეუძლებელია მონდომებულმა ადამიანმა მივიდეს და სადმე ეს პროფესია შეისწავლოს. Დარგობრივი ასოციაციების პრობლემები პარლამენტში თემატური მოკვლევის ფარგლებში მოისმინეს. ზეპირმოსმენეს სამი კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე 20-მდე ასოციაციის წარმომადგენელი ესწრებოდა. Რა ძირითადი გამოწვევები გამოიკვეთება აღნიშნული მოკვლევის პროცესში, ეს უკვე ცნობილი, მას შემდეგ გახდება, რაც კომიტეტები აღნიშნულ მოკვლევას გაასაჯაროვებენ.